17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ მიესალმეთ. ნიკოლოზ სულუკიძე, რადიო იმეცა. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. საღამო მშვიდობის მივესალმები ჩვენს ძვირფას რადიო მსმენელებს და ტელემაყურებლებს. განსაკუთრებულად მიხარია თქვენთან შეხვედრა ძვირფასო რადიო მსმენელებო, იმიტომ რომ გავიდა ერთი თვე, დასრულდა ჩვენი საზაფხულო შებულება და რასაკვირველია, განსაკუთრებულად ვიწყებთ სეზონს, იმიტომ რომ მართლა ლეგენდარული პიროვნება არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი და მე ძალიან მიხარია, რომ ჩემი ტელე თუ რადიო მოღვაწეობის განმავლობაში მეძლევა შესაძლებლობა, რომ გავესაუბრო ისეთ ხელოვანს, რომელიც პარიზში ცხოვრობს და მოღვაწეობს, როგორც არის ბატონი ანრი მაჭავარიანი და მისი გამოფენები მართლა ამშვენებს ყოველთვის და მისი ნამუშევრები მსოფლიოს სხვადასხვა დიდ მუზეუმებს ის ქმნიდა ნამუშევრებს სხვადასხვა ხელოვანებისთვის, ისეთი როგორც იყო მაგალითად იվ სენ ლორანი, ჩემ ბატონო, მარსელ მარსოსთან დაიწყო მან მიმის ხელოვნების სწავლა და მსოფლიოს სახელებთან და გვარებთან ერთად მოღვაწეობდა ეს ადამიანი და მე ძალიან მიხარია, რომ სწორედ ის გახლავთ ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარი და მოდით ჯერ პირველ რიგში მე მინდა მივესალმო და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, რომ მოვიდა ჩვენთან ერთად ბატონი ანრი. Donc, nous sommes enchantés que vous êtes ici et nous vous remercions d'être ici. Merci. ბატონო ანრი, მოდით დავიწყოთ მამის გახსენებით, იმიტომ რომ თქვენ საქართველოსთან მამა გაკავშირებდათ, მამა თქვენი იყო ადამიანი, რომელიც საბჭოთა პერიოდს როგორც ხვები გაექცნენ და საფრანგეთში დაიწყეს მათი მოღვაწეობა და ისე წავიდა ის თაობა, რომ აღარ ეღოესათ სამშობლოში დაბრუნება. რას გაიხსენებთ მამასგან ურთიერთობის? On voudrait parler de votre père parce Oui. qu'il est en exil et Oui, mon père. on voudrait parler un peu de votre père. Oui. Alors, mon père est venu en France en 1924 parce qu'il a participé en 1924 au soulèvement qu'il y a eu, à l'insurrection qu'il y a eu en Géorgie. Donc 1924 წელს ჩავიდა მამამისი პირველად საფრანგეთში, ნუ მოგეხსენებათ ეს როცა საქართველო უკვე გასაბჭოვდა და დაიპყრეს ბოლშევიკებმა, მას შემდეგ ჩავიდა საფრანგეთში. Puis, il a été emprisonné à Kutaïsi et puis il s'est enfui avec 10 camarades. Ils sont partis jusqu'à Batumi, ils ont pris le bateau et ils ont été... ils ont reçu de la part du consul de France un exil politique en France. თავდაპირველად დაპატიმრებული იყო თავის ათმეგობართან ერთად და შემდგომ მოახერხეს გაქცევა ჯერ ბათუმში ჩავიდნენ და ბათუმიდან გემით გაიქცნენ. შემდგომ საფრანგეთში ჩასვლის შემდეგ, ანუ კონსულისგან მიიღეს პოლიტიკური დევნილის სტატუსი. Et quand il est venu en France, ainsi que beaucoup de Géorgiens, ils espéraient toujours que l'année prochaine, la Géorgie serait libre. და როცა საფრანგეთში მოვიდნენ, სხვა ქართველებთან ერთად მამაჩემსაც იმედი ჰქონდა ყოველთვის, რომ შემდგომ წელს საქართველოში დაბრუნდებოდნენ, რომელიც თავისუფალი იქნებოდა უკვე. Et ils ont fait tous les métiers. Ils ont fait travailler dans la forêt, ils ont coupé du bois, ils ont travaillé dans des usines. Ils espéraient toujours que le travail qu'ils faisaient était temporaire et que ensuite ils allaient rentrer en Géorgie. და ჩვეულებრივად მუშაობდნენ საფრანგეთში ყოფნის დროს, ზოგი მაგალითად ტყეში ხეს ჭრიდნენ ან ქარხანაში მუშაობდნენ, მაგრამ ეს ყოველთვის ფიქრობდნენ, რომ ეს იყო დროებითი სამუშაო და ელოდებოდნენ საქართველოს დაბრუნებას. Mais l'histoire politique, la grande histoire, a fait que ce n'était pas possible. Et chaque année, ça reculait et ils se sont installés. Et mon père a rencontré ma mère. ახლა ისტორიული მოვლენები ისე განვითარდა, რომ მას წასვლამ ყოველ წელს გადაიწია და ნუ ვერ მოახერხეს ჩამოსვლა და ბოლოს ისე მოხდა, რომ მამაჩემი შეხვდა დედაჩემს. Et ma mère était roumaine, et mon père géorgien. დედაჩემი იყო რუმინელი, მამა ქართველი. Et comme les deux parties les deux pays de ces deux personnes étaient
soit occupé par les Russes, soit... le russe était la possibilité de se comprendre. ანუ ამ შემთხვევაში ორივე ქვეყანა როგორც რუმინეთი ისე საქართველო რუსების მიერ იყო ოკუპირებულიო და რუსულად ესაუბრებოდნენ ერთმანეთს ურთიერთობა რუსულად. Voilà, alors moi je suis né en France, de ces deux-là, et évidemment j'étais au milieu et j'écoutais le russe, parce que juste après ma naissance, la guerre a éclaté, papa devait travailler beaucoup pour nous nourrir, et il n'avait pas le temps de m'apprendre, bien sûr j'étais tout petit, mais il n'avait pas le temps de m'aider à comprendre les géorgiens, etc. ნუ როცა დავიბადე ომიც მაშინ დაიწყო და მამაჩემი ბევრს მუშაობდა და სამწუხაროდ დრო არ ჰქონდა რომ ჩემთვის ქართული ესწავლებინაო და აი ამ რუსული გარემოში გავიზარდე ანუ დედამისი და მამამისი რუსულად ლაპარაკობდნენ. J'ai grandi ici, la libération de la France, mon père est resté parce que il n'y avait pas de possibilité de revenir en Géorgie, et puis voilà, j'ai grandi jusqu'à l'histoire que je vous ai racontée tout à l'heure, l'école d'art, et à partir de l'école d'art tout a changé. Moi, je voulais dessiner. J'ai toujours aimé beaucoup le dessin. შემდგომში საფრანგეთის გათავისუფლების შემდეგაც, ნუ ეს ნაცისტებისგან გათავისუფლების შემდეგაც, მამაჩემმა ვერ მოახერხა საქართველოს ჩამოსვლა და ნუ შესაბამისად მეც საფრანგეთში დავრჩიო და შემდგომ უკვე არის სამხატვრო აკადემიაში ჩაბარების. აი ეს მინდა სწორედ ვკითხო, სანამ სამხატვრო აკადემიაზე ვისაუბრებდით, მე როდესაც ლეველში ჩავწერეთ გადაცემა, იქ ვნახეთ მასალები როგორ ოცნებობდა და სული ამოხდათ ქართველ ემიგრანტებს სამშობლოში დაბრუნებაზე. აი რა შეყვებოდა მამამისი საქართველოზე და თუ იყო ოცნება მისი რომ ერთხელ მაინც ენახა საქართველო. Donc, il s'intéresse de comprendre qu'est-ce qu'il espérait votre père, donc qu'est-ce qu'il racontait, qu'est-ce que vous racontez sur la Géorgie, à propos de la Géorgie. Mon père parlait peu. Mon père parlait peu parce que la vie était difficile. Et après la guerre, la maison était toujours pleine d'émigrés géorgiens ou russes parce que chez mes parents, la clé était toujours sur la porte. ანუ ომის შემდეგაც ძალიან ბევრი იმიგრირებული ქართველი და რუსი იყო ჩემს სახლშიო და ანუ ჩვენი სახლის კარი ყოველთვის ღია იყო მათთვის. Voilà. Et qui voulait venir chez mes parents le soir venait. Et quand il y avait à manger pour 3, 4, il y en avait pour 5, 6, 8, 10. და ყოველთვისო ანუ სახლშამსო ბევრი ადამიანისთვის ვითვალისწინებდითო, იმიტომ რომ საღამოს ვისაც უნდა და მოსვლაო ყველას შეიძლება ჩვენთან სტუმრობა. Et là, j'ai pu voir avec tous ces gens qui venaient la générosité, la grandeur de leurs sentiments, parce qu'il y avait des tamadas, il y avait le repas, maman préparait, papa préparait. C'était une vie très communautaire. და აი ამ სტუმრობის დროს გავიგეო რა არის ანუ ეს ქართული გულუხობა, ქართული გულუხობაო და ანუ ეს წესები, ეს თამადა და ეს ასე შემდეგ. და ეს იყო ანუ ძალიან შეკრული ცხოვრებაო, ასე ვთქვათ. Et bien sûr, après le repas, il y avait des chants, les gens et jouaient au nardi et aux cartes. Voilà, ვახშმის შემდეგ ხალხი ვახშმის შემდეგ ნარდს თამაშობდნენ და კარტს თამაშობდნენ. Voilà. თავისი სიმღერების და ეს ყველაფერი იყო რა თქმა უნდა. მოდით ახლა ცოტა ხანი რეკლამას დაუთმოთ დრო და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი, დაგველოდეთ წინ ძალიან საინტერესო ამბები გელოდებათ. ხელოვანთა უხილავი მხარეები. ის, რაც არ იცით მათ შესახებ და რისი გაგებაც გინდათ. ყველაფერი თეატრის, კინოს და მსახიობების შესახებ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ნიკოლოზ სულუგიძე რადიო იმედზე გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა.
იგრძენი უპირატესობა. სვის კაპიტალი გთავაზობს საავტოსესხს გაცემის საკომისიოს და გირავნობის ხარჯის გარეშე. ნუ გადაიხდი ზედმეტს. შეეფაზე საკუთარი ავტომობილის სრულყოფილად სვის კაპიტალში და მიიღე ორთვიანი საშიღავათო პერიოდის საჩუქრად. ეფექტური 50%. ეწვიე სვის კაპიტალის ფილიალს დღესვე ან დაგვიკავშირდი ნომერზე 2300. სვის კაპიტალი, შენზე მორგებული საუკეთესო ავტოსესხი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი მთლიანად გადადის კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობაზე. ოფთალმოლოგიური ინდუსტრიის ეს უკანასკნელი მიღწევა უზრუნველყოფს მაქსიმალური მხედველობის მიღებას რამდენიმე საათში. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 223 ყველა ოჯახს თავისი რიტმი აქვს, ისევე როგორც თქვენსაც. ცხოვრების 8 წელს აბაზანაში აყარ. აქედან 3 შხაბისულში, 5 წელს ჭამაში, 1 კი საჭმლის მომზადებაში, 26 წელი გზნობს. მაგალითად, შენ რადიოს მოსმენაში საშუალოდ 2 წელს ატარებ. კიდევ ერთობი, დირი, იცი. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებული. მწვანე ქალაქისზე. დაგვეთანხმებით, რთულია, როდესაც თქვენი ავტომობილის ხუნდები ყოველი დამუხრუჭებისას ასეთ უსიამოვნო ხმას გამოსცემს. და შემდეგ შეცვლამდე ჯერ კიდევ დიდი დროა. სწორედ ამიტომ შეიძინეთ ატეს სამუხრუჭე ხუნდებით ეგეტაში უსასრულო გარანტიით და ნებისმიერ დროს უსიამოვნო ხმის დაფიქსირების შემთხვევაში დაიბრუნეთ 100%-ამდე თანხა. 2 26 44 44. მოიმზადე ახალი სასწავლო წლისთვის. შეიძინე სასკოლო პროდუქცია საუკეთესო ფასად ვენდუჯიზე. ვენდუ. თქვენთან სურვილის ისრაფით. თუ გაწუხებთ ნევროზული ხასიათის ტკივილი გულის არეში, აჩქარებული გულისცემა, სტრესი, ნერვული დაძაბულობა, სპაზმი, ჩაძინების გაძნელება, კორსიზის ტაბლეტებს გააჩნია დამამშვიდებელი მოქმედება. კორსიზი გაგიადვილებთ ჩაძინებას, მოგიხსნით სპაზმს. კორსიზის ტაბლეტები დაუბრუნებს თქვენს გულს სიმშვიდეს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 9 სექტემბრიდან კროკობეთი წარმოგიდგენთ ახალ აქციას 2 შანსი, სადაც გათამაშდება 100,000 ლარი და 10 Suzuki Vitara. სპორტში დადებულ ყოველ 5 ლარზე მიიღე გათამაშების 1 ბილეთი და სლოტებში დადებულ ყოველ 20 ლარზე მიიღე გათამაშების 1 ბილეთი. ცალ-ცალკე დააგროვე სპორტის და სლოტების ბილეთები. გვიყურე ყოველ შაბათს იმედის პირდაპირ ეთერში 18 საათსა და 30 წუთზე და მიიღე მოგების 2 შანსი კროკობეთზე. krokobet.com. გაერთე უსასრულოდ. ლიდერ კარდი, ლიდერ ბეტისგან. აიღე ლიდერ კარდი მარტივად მთელი საქართველოს მასშტაბით და გაანაღდე თანხა საქართველოს და TBC ბანკის ბანკომატებიდან საკომისიოს გარეშე. ან გადაიხადე ბარათით და დაზოგე მეტი. ლიდერ კარდის მფლობელები მიიღებენ 4%-იან ფასდაკლებას ვისოლში, 5%-იან ფასდაკლებას პარის სუპერმარკეტების ქსელში, ასევე 20%-ამდე ფასდაკლებას რესტორნებსა და ავტოსამრეცხაოებზე. აიღე ლიდერ კარდი სახლიდან გაუსვლელად. ლიდერ კარდი, მართე შენი დაცული ბარათი. ზაფხული გრძელდება სოკართან ერთად. 1-დან 14 სექტემბრის ჩათვლით შეიძინე 20 ლიტრი ნანო ევროდიზელიან ნანო პრემიუმი და ავტომობილიდან გადმოუსვლელად დასაჩუქრთი გამაგრილებელი წვენიდან ცივი ჩაით. სოკარი, მართე ენერგია. დადე კრისტალბეტზე კვადრო რეიტინგის უფასო ბილეთი ყოველდღე. შეასრულე მისიები და მოხვდი ყოველდღიურ, ყოველკვირეულ და ეტაპის რეიტინგებში. მოიგე 2 BMW X5-დან 1-1 და წილის 300,000 ლარიდან. კრისტალბეტ, მუდამ ნომერი პირველი. ახალი ამბავი სვის კაპიტალისგან, რომელიც არ უნდა გამოტოვო. სასტრაფოდ დაგჭირდა თანხა. დღეიდან შეგიძლია მიმართო სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდს. მიიღე მაქსიმალური თანხა ოქროს უმაღლესი შეფასებით სვის კაპიტალში. ეწვიე სვის კაპიტალის უახლოეს ფილიალს დღესვე, ან გაიგე მეტი ნომერზე 2300. 233 105 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია TT-Septi. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ხელოვანთა უხილავი მხარეები. ის, რაც არ იცით მათ შესახებ და რისი გაგებაც გინდათ. ყველაფერი თეატრის, კინოს და მსახიობების შესახებ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე. ნიკოლოზ სულუგიძე. რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია
ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. დავბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ გადაცემას. ბატონი ანრი მაჭავარიანი არის ჩვენი სტუმარი, საფრანგეთში მცხოვრები ქართველი ხელოვანი, რომელიც ესკიზებს ქმნიდა იվ სენ ლორანისთვის, მუშაობდა მარსელ მარსოსთან, რომან პოლანსკის ფილმებში მონაწილეობდა ლეტიცია კასტასთან და სხვა მსახიობებთან ერთად და მოკლედ აი ესეთი საოცრად ფართო ხელოვანი ადამიანი, რომელიც ქართველია და გვიყვება ჯერ საქართველოს ისტორიას და მამამისთან ურთიერთობას, რომელიც პირველი თაობის ემიგრანტი იყო და საბჭოთა მოცემულობას 20-იან წლების დასაწყისში 1924 წელს გაექცა და მათ უკვე პარიზში გააგრძელეს ცხოვრება. მე მინდა ეხლა შემდეგი შეკითხვა დაუსვა. აი მამასა და შვილის ურთიერთობა რამდენად უნდოდა მას, რომ თქვენ ხელოვნების გზით დაგეგრძელებინათ პროფესია? Donc votre père il voulait vous faisiez quelle profession? Mon père voulait que je fasse médecin. Parce que lui allait, quand il est parti de Géorgie, il allait être médecin aussi. Et il trouvait que c'était une belle profession. Parce que je pense qu'il voulait un bon métier pour moi. Mais moi, je voulais dessiner, je voulais pas du sang, je voulais pas la maladie, je voulais pas des choses comme ça. Je voulais dessiner. Et donc, comme mes parents travaillaient beaucoup, pour me cultiver, je suis beaucoup sorti de la maison pour aller voir des expositions, lire des livres. Enfin, j'ai trouvé ma culture aussi, pas seulement la culture familiale, mais extérieurement la culture du monde. ჩემი მშობლებია ბევრს მუშაობდნენ და ნუ აი ჩემი პირადი განვითარებისთვისო ხშირად გავდიოდი სახლიდანო, ნუ დავდიოდი სხვადასხვა გამოფენებზეო, ბევრს ვკითხულობდიო და ანუ ოჯახიდანაც ბევრი მივიღეო და ნუ გარესამყაროდანაც. Voilà, j'ai fait mon service militaire, j'étais dans l'armée, j'étais à Berlin, je suis revenu, ça m'a ouvert aussi, le fait d'être en Allemagne, ça m'a amené beaucoup de choses. ანუ ჯარში საფრანგეთში ვიმსახურეო და გერმანიაში ვიმსახურეო უკაცრავად ბერლინში და ამანაც ბევრი რამე შემძინა. Voilà, et puis je suis revenu et j'ai travaillé dans la publicité. და როცა დავბრუნდი საფრანგეთში უკვე სარეკლამო სფეროში მუშაობდი. Et c'est à ce moment-là que j'ai rencontré le mime et le japonisme en même temps. აი ამ პერიოდშიო შევხვდიო მიმს და იაპონიზმს. აი სწორედ ეს მინდა გკითხოთ ახლა იაპონიზმზე რო ვისაუბროთ, ეს არის ერთ-ერთი მისი სოფლიო ბრენდი, რომელიც განსაკუთრებულად ცნობილი არის ბატონი ანრის შემოქმედებაში და მე უკვე მიმიზმზე და მარსელ მარსოზეც რო ვილაპარაკოთ. ჯერ ალბათ იაპონიზმის შესახებ რომ მოგვიყვეთ, როგორ დაუკავშირდა. D'abord on voulait parler de japonisme et après sur les mimes et sur les marceaux. Le japonisme, ça a été extraordinaire parce que il y avait un film qui s'appelait Harakiri de Kobayashi. ეს იყო კობაიაშის ფილმიო Harakiri, საუბრობთ და იქ მაშინ შეხვდა პირველად ან მაშინ აღმოაჩინა. C'était un film extraordinaire, je peux dire vraiment extraordinaire. არაორდინალური ფილმი იყო, არაჩვეულებრივი. Il m'a secoué, j'étais vraiment comme ça. Je suis sorti du cinéma et j'ai dit mais qu'est-ce qui m'arrive? Je venais de voir un chef-d'œuvre magnifique. და ნუ როცა პირველად ვნახე ეს ფილმიო ძალიან მთლიანად ან მთელი ტანით დაცახებდიო და როცა გამოვედი კინოდანო ჩემ თავს უკითხებოდი რა დამემართავა და თავბეჭდილება დამრჩა რომ ძალიან დიდი შედევრი ვნახე ამ კინოს სახით. Et après, je suis allé voir tous les films japonais que je pouvais voir. Kurosawa, Ozu, Mizoguchi. J'ai regardé tous les films. J'étais pris d'une frénésie japonisme. და შემდგომში ამ ფილმის შემდეგო რაც კი იაპონური ფილმის ნახვა შემეძლო, ყველა ფილმზე დავდიოდიო და ძალიან დიდი შთაბეჭდილებას ახდენდაო ეს მთლიანი იაპონური კულტურა. Et je me suis intéressé à tout l'art japonais, évidemment, la littérature à travers des traductions, bien sûr, mais l'art japonais, et j'ai découvert Okuzai.
შემდგომში მთელი იაპონური ხელოვნებით დავინტერესდიო, კითხულობდი იაპონურ ლიტერატურას, რა თქმა უნდა, ფრანგულად დამთარგმნო და შემდგომში აღმოაჩინო ოკუზაი. ასეთი იაპონური ხელოვანი. Et justement, le texte que je vous ai montré tout à l'heure a été pour moi le révélateur et le guide de ma vie. და ეხლა ეს ტექსტი რომ გვაჩვენა წეგან, ეს იყო ჩემი ცხოვრების კიდია. მე მინდა ეხლა წავუკითხო ჩვენს რადიო მსმენელებს ამ ტექსტის შესახებ, რომელიც მან დაწერა ბატონმა ანრიმ, ყველაფერი რაც 60 წლის ასაკამდე შემიქმნია, არაფრად ღირს, რადგან 73 წლისა მივხვდი დაახლოებით როგორია ნამდვილი ბუნების სტრუქტურა, ცხოველები, ბალახი, ხეები, ჩიტები, თევზები თუ მწერები. შესაბამისად 80 წლისა უფრო მეც შევძლებ, 90 წლისა საგანთა იდუმალებაში შევაღწევ, 100 წლისა საოცრების დონეს მივაღწევ, ხოლო 100 წლის რომ გავხდები ჩემს ქმნილებაში მათთან ერთ წერტილიცაა და ხაზით ცოცხალი იქნება, ასე რომ თხოვნა მაქვს მათთან, ვინც ჩემდენ სიცოცხლებს გადაამოწმონ როგორ შევასრულე ამ დანაპირების. და მე მგონი ჩვენ მოგვიწევს რომ გადავამოწმოთ ეს ყველაფერი. ბატონო ანდრი, რა მოხდა 73 წლის ასაკში, რამაც გადააფასა თქვენი შეხედულებები? C'était quoi à l'âge de 73 ans que vous avez J'ai pensé ça. En chemin, vous savez, Lao Tzu, le grand philosophe chinois, a dit tout long chemin, même le plus long chemin, commence par un premier pas. და ეს ჩინელი ფილოსოფოსი ამბობდა, რომ ყველაზე დიდი გრძელი გზაცო პატარა ნაბიჯით იწყება. Et à 73 ans, comme le disait Okuzai, j'étais en chemin. და როგორც ოკუზაი ამბობდა, 73 წლის ასაკში მეც ამ გზაზე ვიყავიო. Et donc aujourd'hui, à 80 ans, je suis toujours en chemin. და ეხლა 80 წლის ასაკშიც კიდევ გზაზე ვარო. J'espère arriver à 113, hein? 113? 111, 113. J'espère. და იმედი მაქვს, რომ 112 ან 113 წლამდე მაინც ვიცოცხლებ. უნდა შეგკვირდეთ, რომ ჩვენთან მოხვალთ ისევ ინტერვიუზე და ვისაუბრებთ 32 წლის მერე ამ ყველაფერზე. Il faut que vous prometiez nous que vous allez encore Je vous promets que j'y arriverai. Mais, vous savez ce qui était important dans ce texte, c'était qu'il disait que tout ce que j'ai fait avant, c'est pas important. Donc, à 73 ans, il dit derrière, c'est pas important. Ce qui est important, c'est devant. Et donc, quand il va enlever, et il va enlever tout ce qui est inutile pour arriver à faire un point, une ligne, et il dira tout. C'est ça qui est important. C'est d'arriver à pas la perfection, parce que la perfection, c'est quoi? Mais je crois que quand il dit chaque point, chaque trait sera vivant, pour moi, être vivant, c'est extraordinaire. Et quand je donne un trait comme ça, je suis tellement content. მაგრამ რთული მისაღწევია და ჩემს თითოეული ნახაზი და თითოეული წერტილი ცოცხალია და როცა ცოცხლობ ეს არის არაჩვეულებრივი. აი ხა მე მართლა მოხიბლული ვარ მისი საუბრით და მართლა განსაკუთრებულად მიხარია რომ გვეძლება შესაძლებლობა ამისთვის რომ დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი ანდრე მაჭარიანი რომელიც ბოლო დროს ძალიან ხშირად იღებს ქართულ საქველმოქმედო თუ სახელოვნებო პროექტებში მონაწილეობას მე როგორც ვიცი ბოლოს როცა საფრანგეთში გოემიოს ორგანიზების ქალბატონ მეაკუპრავას ორგანიზებით მოეწყო საქველმოქმედო ვახშამი ქალბატონი ნანი ბრეგვაძის კონცერტი იყო სცენაზე და ბატონი ანდრის ნამუშევრების გამოფენაც იყო და იქ შემა მეგობრებმა მითხრეს რომ ჩვენო ისეთ ბედნიერები ვიყავითო რომ ანრი მაჭავარიანი მოვიდაო იმიტომ რომ ქართველების რაღაცა სავიზიტო ბარათია პარიზშიო რომ ვამბობთ საქართველოს ყველა ამბობს რომ აი ჩვენ ვიცნობთ ანრი მაჭავარიანს. Donc vous êtes comme l'image de la Géorgie à Paris. Et est-ce que vous participez parfois donc dans les aides humanitaires ou quelque chose comme ça? Il y avait un dîner à Paris. Oui. Et si vous avez participé là-bas, il y avait encore quelque chose. Un dîner qui avait été organisé par Mia Kuprava, qui voulait mettre en avant l'excellence géorgienne, un peu à l'image de ce qui se faisait dans l'excellence gastronomique française. Elle a voulu donc trouver les meilleurs chefs,
les meilleurs cuisiniers pour exalter la cuisine géorgienne. ხმიაკ უბრალოს ორგანიზებით იყო ეს სადილიო და მას უნდა რომ რაც შეიძლება კარგი ყოფილიყო ეს წარმოდგენილი ქართული სამზარეულო და მაქსიმალურად ეცადა რომ კარგი შეფმზარეული ეპოვა ამისთვის. D'ailleurs, elle a fait un catalogue ici avec une sélection de restaurants et ce n'est qu'au début. Ça va continuer. Il y en a 74 pour l'instant. Il va y en avoir beaucoup plus. Et je trouve que ça, c'est une belle chose pour la gastronomie géorgienne. და სწორედ ქალბატონმა გააკეთა რესტორნების კატალოგი და ჯერჯერობით ამ კატალოგში არის 74-მდე ქართული რესტორანი და ეს ყველაფერი კარგია აი ქართული სამზარეულოს პოპულარიზაციის და შემდგომში ეს კატალოგი გაგრძელდება. კი ბატონო. მე მინდა ეხლა ვკითხო უკვე მარსელ მარსოზე, იმიტომ რომ ჩვენთან არის პანტომიმის თეატრი, მიმების თეატრი, ამირან შალიკაშვილი სულ ამბობდა, რომ ორი დიდი მოღვაწე იყო, ერთი მე და მეორე მარსელ მარსო, ნუ რასაკვირველია ჩარლი ჩაპლინს ყველაფრის თავზე, ყველაფრის მასზე მაღლა აყენებდნენ. აი, როგორ შეხვდით ამ მართლა ლეგენდარულ ხელოვანს, რომელმაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა მსოფლიო პანტომიმის განვითარებაში. Vous voulez parler de mime et de Marcel Marceau? Oui. Alors, vous savez, le mime, c'est un spectacle très particulier. Le mime, c'est raconter une histoire sans éléments. Mime არის ძალიან განსაკუთრებული სპექტაკლია და ეს არის ფორმა, როდესაც უნდა რაღაც გადმოსცეს ლაპარაკის გარეშე. Parce qu'il y a mime et pantomime. Mime, c'est très abstrait et pantomime, c'est avec, on peut mettre des éléments de décor, de musique, etc. არის მიმი და არის პანტომიმი და მიმი უფრო აბსტრაქტულია და პანტომიმის დროს შეგვიძლია რაღაცები გამოიყენოთ, როგორც არის დეკორაცია მაგალითად. Le mime fait montrer ce qui n'est pas. მიმი აჩვენებს, ცდილობს აჩვენოს ის, რაც არ არის. Le vide et le mime par quelques gestes peut vous raconter quelque chose. Et dans ce qu'il fait, vous, le spectateur, vous réussissez à comprendre qu'il vous montre ça, qu'il vous montre ça, qu'il vous montre ça. Parce qu'il n'y a pas besoin de montrer qu'il y a un verre comme ça. Non, il prend le verre, il le déplace. Vous savez, c'est un verre, il y a du liquide et il le déplace. C'est très important. მიმის დროს მაგალითად სარიალსაც კი შეუძლია რაღაცა გადმოგცეთ. აი მაგალითად შეიძლება ჭიქა აიღოს სახიობმა, როდესაც რეალურად ჭიქა არ იყოს, მაგრამ განიშნოთ, რომ თქვენ მან ჭიქა აიღო და გადადო და ამ ჭიქაში არის სითხე. Le mime, c'est la présence-absence. ეს არის მიმი არის ყოფნა არ ყოფნა. Et c'est ce que j'ai mis dans mes dessins. Et quand je suis allé apprendre le mime, c'était pour comprendre le geste, le souffle. Comme dans la peinture, pour la peinture calligraphie ou la peinture chinoise, il faut le geste, il y a le souffle et l'esprit. და როცა წავედი ამ მიმისასწავლად მე ვისწავლე აი თავად სუნთქვის და გამოხატვის ხელოვნებაო და სამხატვრობაშიც დაახლოებით აი ამას ვდებო. Et donc j'ai mis ça dans mes dessins. Il y a des absences dans mes dessins. Et quelquefois le contour n'est pas fini. და ჩემს ხატვრობაშიც ესეაო, ხშირადო ანუ დეტალი არ არის დამთავრებული, ანუ სიცარიელეს ტოვებს. Oui, et c'est au spectateur de voir ce qu'il veut trouver aussi dans le dessin. და ხშირადო თავად მნახველსაც უტოვებ იმის საშუალებას, რომ წარმოიდგინოს ის, რაც უნდა ნახატში. Je le fais complice de mon dessin. და თანამზრახველს ხდი ჩემს ნახველს. ამ ბოლო დროს ფოტო ხელოვნებაშიც გადაერთო და მისი თან დაინტერესებულია ქართული კულტურით და ხშირად საქართველოში იღებს ფოტოებს. სხვა რა პირებს რაღაცა კიდე ახალი სერიის დაგეგმას ფოტო მიმართულებით. Et vous avez fait la photographie aussi. Oui. Et est-ce que vous allez prendre des photos un jour J ou comment vous allez continuer ça? Oui, j'ai fait beaucoup de photos. J'ai travaillé pour une maison de disques et j'ai fait beaucoup de photos de James Brown. ძალიან ბევრი ფოტო გადავიღეო თავად ფოტოგრაფიის სახლისთვისაც მუშაობდი და James Brown-ისთვისაც ვიღებდი ფოტოებს. Qui ont fait des couvertures de disques, des pochettes de disques, beaucoup.
ან დისკების ან გადასაკრავისთვის იყო ეს სურათებია. J'ai fait beaucoup de portraits, j'ai fait Salvador Dali aussi, beaucoup. ძალიან ბევრ პორტრეტებს ვიღებდი სალვადორ დალის პორტრეტებსაც. Et en Géorgie, quand je suis allé à Koutaïssi il y a 2-3 ans, j'ai fait des photos des gens du marché de Koutaïssi. და როდესაც საქართველოს ჩამოვედი ქუთაისში ხალხს უღებდი ფოტოებს ბაზარში. Extraordinaire. Les gens de Koutaïssi sont fantastiques. და ქუთაისის საზოგადოება არის ძალიან კარგი, J'étais ფანტასტიკური. heureux parce que tout le monde était content de me voir, de me parler et tout le monde voulait poser dans mes photos. და გაოცებული ვიყავიო და ძალიან გახარებული, რადგან ყველას უნდოდა ჩემს ფოტოებში გამოჩენილიყო. D'ailleurs, j'avais confié ces photos à Madame Coupravin, qui a mis ces photos sur le bateau qui était sur la Seine à Paris. და ეს ფოტოები გადავიცი ქალბატონ კუპრავას, რომელმაც გემზე განათავსა ეს სწორედ იმ ცნობილ ბახშამზე. აი ხა რო საუბრობთ, უცბად ახსენეთ სალვადორ დალი, რომან პოლანსკი, ლეტიცია კასტა, მარსელ მარსო, მანამდე ვახსენეთ ივსე ლორანი. ამ ადამიანებთან შეხვედრის დროს, აი რითი არიან ისინი, რომელიც სოფლიო სახელები და გვარები არიან, გამორჩეულები და როგორი იყო მათთან ურთიერთობა, აი რამეს თუ გაიხსენებთ. Vous pouvez raconter ou rappeler quelque chose à propos de ces personnes, donc dont il vient de parler. Polonsky, oui, tout Polonsky ça, est Salvador un homme Dali. extraordinaire, un réalisateur d'une gentillesse extrême, qui mène très très bien tous les comédiens. ეს პოლონსკი არის ძალიან კარგი ადამიანი, კეთილი და რომელიც ანუ ყველა ადამიანთან კარგ ურთიერთობას იჭერს. Et je dois dire que tourner avec lui, c'était très... D'abord, comme j'étais directeur artistique et j'ai fait beaucoup de films pour la publicité, je sais ce qu'est un tournage, c'est-à-dire les techniciens, la préparation du plan, l'attente. Il faut beaucoup attendre. Et ça, c'était formidable. და რადგან სამხატვრო დირექტორი ვიყავი, ან ძალიან ბევრ რეკლამისთვის ვიღებდი ფილმებსო, შემდეგ ანუ კუვერტურან ქუდებსაც ვიღებდიო და ნუ საკმაოდ შრომატევოდი საქმე. Et je pense que chaque élément du personnage, même le plus petit, il est là pour faire un bon film. და ვფიქრობ, რომ თითოეული პერსონაჟიო მიუხედავად მათი ზომისა, ანუ თითოეული ყველა პერსონაჟიო ის დეტალი ქმნის კარგ ფილმს, ანუ ყველა პერსონაჟი უნდა კარგად იყოს გამოხატული. Parce qu'un homme comme Polanski, il voit tout. Il voit l'autre là-bas, il voit l'autre là-bas, il sait tout. და ადამიანი როგორც პოლონსკიო ხედავს ყველაფერსო. Et il le fait toujours avec beaucoup de gentillesse, de douceur. Moi, j'ai appris beaucoup avec lui, beaucoup. და ამ ყველაფერს პოლონსკი აკეთებს ძალიან დიდი სიკეთით და სირბილით. Alors pour j'ai tourné avec Laetitia Casta dans un film qui est très particulier qui s'appelle Rue des Plaisirs. და ლეტიცია კასტასთან ერთად გადავიღე ფილმიო, რომელსაც ქვია სიამოვნების ქუჩა. Alors, on m'a choisi, le Rue des Plaisirs, c'était un bordel. Donc, ეს სიამოვნების ქუჩა იყო ბორდელიო. Voilà. Et on m'a choisi pour être un client de Laetitia Casta. და მე ვიყავიო, ანუ ერთ-ერთი კლიენტი ლეტიცია კასტას ერთ-ერთი Mais კლიენტი. c'était Donc, c'était très drôle parce que j'ai tourné pendant 7 jours avec, mais pas du tout avec Laetitia. Elle était à côté, elle faisait des choses, mais à la fin de ces 5 jours, je suis revenu chez moi et le 6e jour, on m'a téléphoné, on m'a dit, Monsieur Patrice Lecomte, le réalisateur, voudrait que vous tourniez une scène avec Laetitia Casta. Bon, j'ai pas dit, ouah, non, pas du tout, j'ai dit, d'accord, professionnel. Hein. ანუ რამდენიმე დღის განმავლობაში მუშაობდით მე ლეტიციასთან ერთად, ნუ და ამ 5 დღის შემდეგ რეჟისორმა დამირეკა და შემომთავაზა რომ კიდევ ერთი დღე უნდა მე მუშავა ლეტიცია კასტასთან. Alors, après il m'a dit, ça sera une scène de lit. და შემდგომ მითხრა რომ ეს იქნება საწოლში, სცენა უნდა იყოს Alors j'ai საწოლში. dit, bon, d'accord. და მე რა თქმა უნდა დავთანხმდი. Voilà. Alors le jour dit, j'ai attendu toute la journée, j'étais un peu énervé, je me suis dit, pourvu qu'il ne m'arrive rien. და დათქმულ დღესო ძალიან ნერვიულობდიო და ნუ ფიქრობდი რომ არაფერი Parce მომივიდეს. que Laetitia Casta est sublime, hein, elle est extraordinaire. და რადგან Donc, ლეტიცია კასტა არის ძალიან ლამაზი, ნუ je me suis dit, pourvu არაჩვეულებრივი. que je n'ai aucun effet excitant. და მინდოდა რომ ანუ არანაირი აღგზნება არ მქონოდა. Alors, on m'appelle et on m'amène
dans la chambre où était filmée la scène. Laetitia Casta est dans le lit, avec la couverture jusque-là. ანუ შემდგომ ოთახში როცა შევედით, სადაც ეს სცენა უნდა გადაღებულიყო, ლეტიცია კასტა უკვე საწოლში იყო, კერდამდე ჰქონდა დაფარებული საბატა. Et moi, j'étais avec un maillot comme ça, quoi. მაისური Oui, ეცვა. 1945, quoi. 1945. Et le réalisateur me dit, voilà, vous êtes un client de Laetitia et vous êtes sur elle. D'accord. Et vous... ანუ Bon. და რეჟისორმა მითხრა რომ ისე უნდა მოიქცე როგორც კლიენტს და მეძავშორის ურთიერთობა. Mais comme je suis un client, sur la table, il y a du sable là. Vous savez qu'on retourne, qui fait 1 minute. დიახტა როგორც კლიენტსო, ანუ მაგიდაზე ყოველთვის არისო ეს ქვიშის საათი. Voilà. Et quand la minute est finie, elle me prend et hors du lit à 3 mètres. და სცენა ისე იყო გათვლილი, როცა ეს საათი ჩამოიწურებოდა, ანუ როცა ქვიშა ჩამოიცლებოდა, უკვე ლეტიცია მაგდებდა ლოგინიდან. Alors la première fois, bonjour mademoiselle, bonjour, bonjour, je m'installe. ანუ თავდაპირველადო ძალიან ოფიციალურად მივედითო. Je peux vous dire, elle était merveilleuse. J'avais peur qu'il se passe quelque chose. და როდესაც უკვე ზემოდან ვიყავიო, ძალიან მეშინოდა რომ რაღაც არ მომხდარიყო. Et alors, il me dit, après la première fois, il me dit non. Moi, j'étais très romantique et je regardais. Il me dit non, vous êtes un client, vous en voulez. Bon, bon, bon. და თავდაპირველად ანუ ძალიან რომანტიკული სცენა გავითამაშეო და თავად ლეტიციამ მითხრა რომ ეს არ ხდება, ანუ ასეთ სფეროშიო და კლიენტი ხართ რომელიც ძალიან აღგზნებულია ასეთ. Alors, c'était difficile. Deuxième fois, ça va pas. Troisième fois, c'est pas assez. Il faut plus fort. Et lui, le réalisateur, il se met contre le lit et fait boum, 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 boum. და ანუ რამდენჯერ მივცადეთო, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, მაგრამ მაინც არ გამოდიოდა და სჭირდებოდა თუ უფრო ძლიერი კადრიოდა და აი რეჟისორიცო ლოგინის უკან იდგა და არ ყევდა ამ საწოლს. Et à chaque fois, 3 mètres. Hein. და თითოეული ნუ ამ გადაღების დროს 3 მეტრით იქით მაგდებდა მე ბრუნდებოდა. Ça a été filmé, je crois que ça n'a pas été gardé parce que j'étais pas assez convaincant. და გონიო რომ ეს არ შეინახესო, იმიტომ რომ ვერ შევასრულე კარგად ეს როლიო როგორც უნდა. Et après, ça s'est terminé. Au revoir mademoiselle, au revoir monsieur. Je suis parti. და ნუ შემდგომში დავამშვიდობეო ნახონდის ბატონო, ნახონდის ბატონო და წავით. Voilà, expérience. ეს ხო ერთ-ერთი გამოცდილება. კი ბატონო, მოდით ახლა ჩვენ ცოტა ხანი ისევ რეკლამას დაუთმოთ და მე ისევ გავაგრძელებ საუბარს მოსაყოლი. ძალიან ბევრი აქვს ბატონ ანდრის, დაგველოდეთ. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ხელოვანთა უხილავი მხარეები. ის, რაც არ იცით მათ შესახებ და რისი გაგებაც გინდათ. ყველაფერი თეატრის, კინოს და მსახიობების შესახებ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ნიკოლოზ სულუგიძე რადიო იმედზე გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბაშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ხუთშაბათს რადიო იმედის დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ხოლო ყოველი თვის ბოლო ხუთშაბათს თქვენ შეკითხვებს მზიური მედის ექიმი, ცნობილი პედიატრი თემურ მიქელაძე უპასუხებს. რადიო იმედზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა დილიდან იწყება. ყოველ ხუთშაბათს 11-დან 12 საათამდე ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. სრული საათის სპონსორია ვენეტო დიზაინი. აბაზანისა და სამზარეულოს მოწყობის გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა. აღმაშენებლის ხეივანი ნომერი 38. ვენეტო დიზაინი. ახალი სტანდარტის დროა. რეკლამის დრო რადიო იმედზე.
დააგროვე მეტი, გახსენი ანაბარი ევროში, ან შეიძინე სადეპოზიტო სერტიფიკატი და მიიღე დამატებით 0.5% სარგებელი. ანაბრის გახსნა შესაძლებელია ლიბერტის ნებისმიერ სერვის ცენტრში. აქცია გრძელდება 1 ოქტომბრამდე. ლიბერტი, ბანკი ყველგან და ყველასთვის. მართე სპორტული აქციები ბეტლაივზე 3+1 200% кэშბექი bet+1 აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტში ნებისმიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. მოიმზადე ახალი სასწავლო წლისთვის. შეიძინე სასკოლო პროდუქცია საუკეთესო ფასად ვენდუჯიზე. ვენდუ თქვენთან სურვილის ისრაფით. ისევ რეკლამა გადის, ხო? კარგი. სანამ რეკლამა დავთავრდება, რაღაცას მოგიყვებით. ამ პერიოდში ძალიან ბევრი ადამიანია გაციებული და ყელიც ტკივა. იცოდეთ, ყელის ტკივილის დროს ლივანგინი ძალიან ეფექტური საშუალებაა. სწრაფად ხსნის ტკივილს, სპობს ბაქტერიებს და ვირუსებს, აქრობს ანთებას. მოკლედ, ნამდვილად საუკეთესოა. კარგი, მე ახლა წავედი. ეს რეკლამაც ალბათ მალე დამთავრდება. კიდევ ერთი საჩუქარი თეგედასგან. შეიძინე 4 ან მეტი ლიტრი. მსოფლიოში პირველი ძრავის ზეთი Shell Helix Ultra HX8 ან HX7 და მიიღე დამატებით 1 ლიტრის საჩუქრად. ისარგებლე ზეთის შეცვლის სერვისით უფასოდ. Shell Helix Ultra ერთადერთი ზეთი შექმნილი ბუნებრივი აირისაგან. შეიძინე თეგედა მოტორსის ცენტრებში. დაგვირეკე 226 44 44. დადე კრისტალბეტზე კვადრო რეიტინგის უფასო ბილეთი ყოველდღე. შეასრულე მისიები და მოხვდი ყოველდღიურ, ყოველკვირეულ და ეტაპის რეიტინგებში. მოიგე 2 BMW X5-დან 1 და წილის 300,000 ლარიდან. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. განსაკუთრებული შეთავაზება ლიბერტის სოციალური ბარათის მფლობელებს. ფარმადეპოში გადაიხადეთ ლიბერტის სოციალური ბარათით და ყოველდღიურად მიიღეთ საუკეთესო ფასი გულსისხლძარღვთა, ძვალკუნთოვან, დიაბეტურ, ენდოკრინულ, ანტიკოაგულანტურ და ოფთალმოლოგიურ ჯგუფში შემავალ მედიკამენტებზე. ფარმადეპო ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობას ეზრუნავს. ვენეტო დიზაინი გთავაზობთ ძველი წერტილების ყველაზე გემოვნებიან და კომფორტულ გადაწყვეტას. კერამიკის და გრანიტის ფილები, სანტექნიკის ფართო არჩევანი, საშხაპე კაბინები და აბაზანის ნიჟარები, ონკანები, სააბაზანოს და სამზარეულოს ავეჯი და უამრავი რამ, რაც ჭირდება სააბაზანოს და სამზარეულოს ინტერიერსა და ექსტერიერში კომფორტის შექმნას. ვენეტო დიზაინი, ახალი სტანდარტის დროა. ამბოლში кэშბექის აქცია დაიწყო. შეიძინეთ საუკეთესო ხუნდები და დაიბრუნეთ გადახდილი თანხის ზუსტად 100%. გამოიყენეთ დაბრუნებული თანხა საბურავების შესაძენად 15 ოქტომბრიდან 1 დეკემბრამდე. 215-40-40. ამბოლი, როცა მანქანა გიყვარს. Denk Pharma, გამოცდილების 70 წელი. არ შეცვალო. ხარისხი არის Denki. იყიდება ყველა სააფთიაქო ქსელში. Denk Pharma, ხარისხი თქვენი ჯანმრთელობისთვის, დამზადებულია გერმანიაში. 9 სექტემბრიდან კროკობეთი წარმოგიდგენთ ახალ აქციას ორი შანსი, სადაც გათამაშდება 100,000 ლარი და 10 Suzuki Vitara. სპორტში დადებულ ყოველ 5 ლარზე მიიღე გათამაშების 1 ბილეთი და სლოტებში დადებულ ყოველ 20 ლარზე მიიღე გათამაშების 1 ბილეთი. ცალ-ცალკე დააგროვე სპორტის და სლოტების ბილეთები. გვიყურე ყოველ შაბათს იმედის პირდაპირ ეთერში 18 საათსა და 30 წუთზე და მიიღე მოგების ორი შანსი კროკობეთზე. krokobet.com. გაერთე უსასრულოდ. 2-3-3 105-9 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. ახალი ნათების დროით საქართველოში 18 საათია. ახალი ნათება, შეარჩიე შენი განათება. სამუშაო დღის დასასრულს რადიო იმედზე საღამოს არხი იწყება. საინტერესო ადამიანები, გულწრფელი ისტორიები, თამამი საუბრები ცხოვრებაზე, წარსულზე, მომავალზე, ხელოვნებაზე, განათლებაზე, კულტურაზე, ტაბუდადებულ თემებზე და არა მარტო. ლიტერატურული აუდიო პაემანი ხმოვან წიგნებთან და რა თქმა უნდა, მრავალფეროვანი გემოვნებიანი მუსიკა. 19 საათიდან ღამის 12 საათამდე. ადამიანები, ისტორია, მუსიკა. ეს არის საღამოს არხი, რადიო იმედზე. 16 სექტემბრიდან რადიო იმედი ჩვეულ სამუშაო რიტმს უბრუნდება. ინფორმაცია, ანალიზი, კომენტარი, დებატები, ნაცნობი ხმები, დღის მთავარი და აქტუალური თემებით დილის, დღის და საღამოს არხის პირდაპირ ეთერში. დილის 7 საათიდან ღამის 12-მდე. შემეცნებითი და გასართობი რუბრიკები. მუსიკა, ახალი თემატური გადაცემები, კვლავ თქვენთვის ყველაზე ცნობილ ადამიანებთან ერთად.
და რა თქმა უნდა, ვარსკვლავური 17-17. ყოველ სამუშაო დღეს, კვლავ 17 საათსა და 17 წუთზე. გვისმინეთ და გვიყურეთ. რეიტინგების უცვლელი ლიდერი არ ღალატობს ტრადიციებს. 16 სექტემბრიდან ახალი სეზონი რადიო იმედზე. გვისმინეთ და გვიყურეთ Facebook-ზე, My-Video-ზე, ტელე და რადიო იმედის ერთობლივ პორტალზე იმედი.g და მაგთის IP ტელევიზიით. რადიო ქსელი საქართველოში. ვინც გიყვართ, ვისაც სცენაზე თუ ეკრანზე ხედავთ და ვისთან შეხვედრაზეც ოცნებობთ. თქვენ შეგიძლიათ ჩვენი თანამოსაუბრე გახდეთ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე. ნიკოლოზ სულუკიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. დავბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ ჩვენს სტუმართან ბატონ ანრი მაჭავარიანთან ერთად საუბარს, რომელიც მართლა გასაოცარ ისტორიებს გვიყვება და მე მინდა ეხლა ბატონ ანრის ვკითხო მისი და მოდის ურთიერთობა. აი, როგორ დაიწყო და ვის გაიხსენებს მოდის ინდუსტრიიდან, ვისთან ერთადაც მქონდა მუშაობის ბედნიერება. Donc, on voudrait parler à propos de la mode et votre relation avec la mode. Et oui. Qu'est-ce que vous pouvez nous raconter? Quand j'ai travaillé pour la mode, j'ai travaillé pour des magazines qui me demandaient de redessiner des dessins de créateurs. Beaucoup de créateurs, à part quelques-uns, par exemple Yves Saint Laurent ou bien Christian Lacroix, même Lagerfeld savaient dessiner, mais beaucoup ne savent pas dessiner. როდესაც მოდი ჟურნალებისთვის მუშაობდიო, ან არიან დიზაინერები, რომლებმაც იციან დახაზვა, ან იციან მოდელის შექმნა, მონახაზის გაკეთება და მაგალითად Yves Saint Laurent და ჩამოთვლილმა იციან, მაგრამ არის ბევრი, რომლებმაც არ იციან Karl Lagerfeld და სხვები ახსენო. არიან სხვებიც, რომლებმაც არ იციან ამ ნახაზის შექმნა. Jean-Paul Gaultier dessine très bien. Magotzi მაგალითად კარგად très fantaisiste. Et il fallait que je fasse pour des magazines, que je mette au point le dessin qui était quelquefois une idée. Mais c'est l'idée que les modélistes reprennent pour faire ensuite leur... და როცა მოდი ჟურნალებისთვის მუშაობდიო, ხშირად მქონდა ისეთი მონახაზებიო, რომლებსაც დასრულება უნდაო და ზუსტად ესმევალებოდა, რომ ანუ იდეის დონეზე ჩანახატი დამესრულებინა. Donc j'ai fait beaucoup de dessins pour Thierry Mugler, Saint-Laurent aussi j'ai fait, mais c'était pour des magazines. J'ai fait Valentino, j'ai fait beaucoup de dessins avec des créateurs italiens, des créateurs français. Et pour des magazines qui étaient magazines français ou magazines italiens. და ბევრი მოდის ჟურნალისტვის მუშაობდიო, მაგალითად Yves Saint Laurent-ისთვისაც ხატავდა რაღაცებს და მუშაობდი როგორც ასეთი ფრანგულ მოდის სახლებთან და იტალიურ მოდის სახლებთან. Voilà. Mais dans ce que je vous ai raconté tout à l'heure, et puis en même temps que je faisais des dessins de mode, je faisais beaucoup d'illustrations pour la publicité, pour la réclame. როგორც ხაზავდი, ანუ კაბის და ანუ აი ეს რაც ტანსაცმელია ჩანახაზებსაც ხაზავდიო და ასევე რეკლამებისთვისაც ხატავდიო ჩანახატებს. Parce que mon dessin, la caractéristique de mon dessin, c'est d'aller vers la simplicité de la représentation. რადგან ჩემი შემოქმედება არისო, ან მიმართულია უფრო სიმარტივისკენ. Et donc, quand on fait des dessins pour la publicité, on ne peut pas faire des dessins très travaillés, tout ça, parce que les gens qui passent devant une affiche ou qui regardent la presse, ils n'ont pas le temps. Ils passent devant l'affiche. Mais le dessin, il doit être très fort pour entrer dans l'œil.
და როდესაც რეკლამისთვის ხატავთ თუ რამეს ეს უნდა იყოს ძალიან სადა, მარტივი და გასაგებია, რადგან ხალხს არ აქვს დრო დააკვირდეს რეკლამაში, იმიტომ რომ წინ გაივლის აფიშას და ნახატი უნდა იყოს ძალიან ძლიერი და თვალში Ça, c'est მოსახვედრი. très important parce que mon travail de directeur artistique m'a fait comprendre qu'est-ce qu'il faut mettre comme mot, qu'est-ce qu'il faut mettre comme visuel et qu'est-ce qu'il faut mettre comme signature. Tout ça, c'est un mélange très intéressant. და ამ დროს ვისწავლე, ანუ რა უნდა დამეწერა სიტყვის სახით, რა უნდა გადმომეცა ნახატის სახით და როგორც ხელმოწერა რა უნდა გამეკეთა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Voilà, et juste avec ça, je suis devenu l'un de ceux qui faisaient le plus d'affiches dans Paris. და აი ამ ცოდნითო მე ის გავხდიო, ვინცო ერთ-ერთი ის ვინც ყველაზე მეტ აფიშებს აკეთებდა Პარიზში. Et à partir de là, j'ai fait des affiches pour l'Italie, j'ai fait des affiches pour le Japon. და ამის შემდეგ იტალიაშიც ვაკეთებდი აფიშებს, იაპონიაშიც ვაკეთებდი. Les grands magasins Melza, j'ai fait pendant 2 ans, j'ai fait printemps, été, automne, hiver, printemps, été, automne, hiver. C'était vraiment très intéressant. და დიდი ესეთი ჟურნალია Melza თუ არ ვცდები და ამ გაზეთისთვისაც აკეთებდა ჩანახატებს. C'était des magasins, hein? C'était des grands magasins. და ეს იყო ძალიან დიდი ჟურნალი ესეთი. Et donc après, petit à petit, je faisais des dessins pour moi. Et tout le monde voulait acheter mes dessins. და შემდგომში ნელ-ნელა ჩემთვისაც ვაკეთებდიო ჩანახატებსო და ყველას უნდოდა უკვე ჩემი ნახატების ყიდვა. Mais moi, je voulais pas les vendre. მაგრამ მე არ მსურდა მათი გაყიდვა. Et après, j'ai dit pourquoi? Pourquoi garder tout pour moi? მაგრამ შემდგომ დავფიქრდიო, რატომ უნდა დავიტოვო ეს ყველაფერი ჩემთვის. Voilà. Alors j'ai commencé à faire des grands tableaux que j'ai mis dans la galerie. და შემდგომში დავიწყე უფრო დიდი ნახატების შესრულება, რომელიც გალერეებში გამოფინეო. Voilà, puis ça a marché très bien. და ყველაფერი ძალიან კარგად აეწყო. Et petit à petit aussi, j'ai découvert la vraie calligraphie. და ნელ-ნელა მე აღმოაჩინე ნამდვილი კალიგრაფიას. Oui, et il y avait un artiste belge qui s'appelait Christian D'Autremont. და ესეთი ფრანგი ხელოვანია, რომელსაც ერქვა Christian D'Autremont. Très grand calligraphe qui faisait des calligraphies folles, complètement folles. და რომელიც არის ძალიან დიდი კალიგრაფი და რომელიც ასრულებდა ანუ გიჟურ კალიგრაფიას. D'ailleurs, l'année prochaine, j'ai été invité par une grande dame qui était la femme du peintre Corneille du groupe Cobra. ანუ კორნელის ცოლმა დამპატიჟაო, მიმიწვია à faire l'année prochaine une grande exposition en Belgique sur l'hommage à Christian D'Autremont. და რომელიც ეძღვნებაო Christian D'Autremont-ს ანუ გასახსენებელი საღამო და მიწვეულია ბატონი ანრის. ძალიან კარგი. ბატონო ანრი, მე განსაკუთრებულად მიხარია, რომ თქვენ იყავით ჩვენი სტუმარი, ზუსტად 1 საათზე მეტი საუბრობდით და მე მგონი კიდე ერთი 10 საათი გვინდა რომ ყველაფერი ვისაუბრო და აუცილებლად უნდა შევკვირდეთ, რომ შემდეგ ჩამოსვლაზე მობრძანდებით ჩვენთან გადაცემაში. Donc nous sommes très heureux que vous êtes ici et on a parlé plus d'une heure et il faut que nous promettiez que vous encore Merci une visite encore. Merci, Madlob. მადლობა. ჩვენ ვამაყობთ, რომ თქვენ ხართ ქართველი და მადლობა რომ იყავით Nous ჩვენი sommes სტუმარი. fiers que vous êtes géorgien et d'être venu ici. Dites simplement que je regrette de ne pas parler géorgien. ძალიან წუხარო ქართულად ვერ ლაპარაკობ. არა უშავს. 112 წლის რო გახდება, მე ისწავლე. À l'âge de 112 ans, vous pouvez parler. Pardon que À l'âge de 112 ans, vous pourrez parler en géorgien. Après oui. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მე ვემშვიდობები ჩემს არაჩვეულებრივ სტუმრებს და სხვა თემაზე სულ რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ საუბარს. ძალიან Merci დიდი beaucoup et მადლობა. bonne chance pour la suite. merci et à bientôt. მადლობთ და დროებით. ხელოვანთა უხილავი მხარეები. ის, რაც არ იცით მათ შესახებ და რისი გაგებაც გინდათ. ყველაფერი თეატრის, კინოს და მსახიობების შესახებ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ნიკოლოზ სულუგიძე რადიო იმედზე გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა.
რადიო იმედზე რეკლამის დროა. ახალი ამბავი სვის კაპიტალისგან, რომელიც არ უნდა გამოტოვო. სასტრაფოდ დაგჭირდა თანხა. დღეიდან შეგიძლია მიმართო სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდს. მიიღე მაქსიმალური თანხა ოქროს უმაღლესი შეფასებით სვის კაპიტალში. ეწვიე სვის კაპიტალის უახლოეს ფილიალს დღესვე, ან გაიგე მეტი ნომერზე 2-300-300. დადე კრისტალბეტზე კვადრო რეიტინგის უფასო ბილეთი ყოველდღე. შეასრულე მისიები და მოხვდი ყოველდღიურ, ყოველკვირეულ და ეტაპის რეიტინგებში. მოიგე 2 BMW X5-დან 1-1 და წილის 300,000 ლარიდან. კრისტალბეტ, მუდამ ნომერი პირველი. გაციება, სურდო, ყელის ტკივილი, მაღალი ტემპერატურა, თავის ტკივილი, ტკივილის სახსრების არეში. აირჩიეთ ეფექტი ფლუ და ჩაი ეფექტი. გაციებასთან ბრძოლის ყველაზე ეფექტური გზა. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შეიძინე მიშლანის პრემიუმ ხარისხის ზაფხულის საბურავები უსასრულო გარანტიით და დაზიანების შემთხვევაში ჩვენ 100%-მდე თანხას აგინაზღაურებთ. ან უფასოდ აღიდგენთ საბურავებს. იმოგზაურე და აღმოაჩინე შენი სამშობლო. თეგედა, შენთან ერთად საქართველოსთვის. 2-26-44-44. 9 სექტემბრიდან კროკობეთი წარმოგიდგენთ ახალ აქციას 2 შანსი, სადაც გათამაშდება 100,000 ლარი და 10 Suzuki Vitara. სპორტში დადებულ ყოველ 5 ლარზე მიიღე გათამაშების 1 ბილეთი და სლოტებში დადებულ ყოველ 20 ლარზე მიიღე გათამაშების 1 ბილეთი. ცალ-ცალკე დააგროვე სპორტის და სლოტების ბილეთები. გვიყურე ყოველ შაბათს იმედის პირდაპირ ეთერში 18 საათსა და 30 წუთზე და მიიღე მოგების 2 შანსი კროკობეთზე. krokobet.com. გაერთე უსასრულოდ. დააზღვე სამომხმარებლო, იპოთეკური, ავტოსესხიან განვადება TBC დაზღვევაში თვეში 4 ლარიდან. თუ სამსახურს დაკარგავ, შენს სესხს 6 თვის განმავლობაში დაზღვევა გადაიხდის. TBC დაზღვევა 2-42-22-22. Nokia 4-ors აქვს ყველაფერი და უფრო მეტიც. Google-ის ასისტენტის მეშვეობით. შეიძინეთ Nokia-s უახლესი smartphone-ები და მიიღეთ გარანტირებული სისტემური და უსაფრთხოების განახლებები 26 თვის მანძილზე. ლიდერი საკონდიტრო სფეროში Dolce Vita. ჩვენ ვქმნით ნებისმიერი ზომისა და დიზაინის უგემრიელეს ტორტებსა და ტკბილელს მხოლოდ ნატურალური და ხარისხიანი ნედლეულისგან. საკონდიტრო Dolce Vita. საბურთალო ვაჟა-ფშაველას 7, ვარკეთილი ხობლელის 11, ტელეფონი 238-55-28. Dolce Vita. შენი ტკბილი ცხოვრებისთვის. მიტანი სერვისი ცენტრალურ უბნებში 557-72-73-72. გააგზავნე ამანათი იტალიასა და საბერძნეთში საქართველოს ფოსტით საუკეთესო ფასად. იტალია 1 კილოგრამი მხოლოდ 2 ევრო, საბერძნეთი კი 1 კილოგრამი მხოლოდ 1.5 ევრო. საქართველოს ფოსტა ემიგრანტებისთვის. ზიახლე ბეთლაევის მომხმარებლებს. გაანაღდე ბეთლაევის ბალანსი საქართველოს ბანკის ნებისმიერი სალაროდან მთელი საქართველოს მასშტაბით. ბეთლაევი, გაერთე შენს გემოზე. 2-3-3-105-9 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. როგორ გაიარეს ზეზვამ და მზიამ გზა კოცონიდან ბლენდერამდე და ჩოფერამდე. დიდი ქართველების ჭურჭლის ასლები, სუფრები, ხელნაწერები, მენიუები, ქართული გასტრონომიული კულტურა, გუშინ და დღეს. ვინ არიან გასტროტურისტები? თანამედროვე ქართული რესტორნების მენიუ და როგორ არ უნდა გადაყლაპოს გლობალიზაციამ ქართული ტრადიციული სუფრა. ყოველ 4 შაბათს 13 საათზე რადიო იმედის დღის არხის ეთერშია გადაცემა გასტრონომია ესმა კუნჭულიასთან ერთად. თხე, წყალი, ჰაერი, მიწა. ეს სიცოცხლეა. ჩვენ მეც მოგიყვებით გარემოზე, სადაც ვცხოვრობთ. შემოგვიერთდით და ჩაერთვეთ დებატებში. ყოველ 4 შაბათსა და პარასკევს რადიო იმედის დილის ეთერში. გადაცემაში მწვანე ეთერი. შორენა ცხოვრებაში უთან ერთად. გადაცემის წამდგენია საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო. გერმანიის თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით. ხელოვანთა უხილავი მხარეები. ის, რაც არ იცით მათ შესახებ და რისი გაგებაც გინდათ. ყველაფერი თეატრის, კინოს და მსახიობების შესახებ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ნიკოლოზ სულუგიძე რადიო იმედზე
რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. 16 სექტემბრიდან რადიო იმედი ჩვეულ სამუშაო რიტმს უბრუნდება. ინფორმაცია, ანალიზი, კომენტარი, დებატები, ნაცნობი ხმები, დღის მთავარი და აქტუალური თემებით დილის, დღის და საღამოს არხის პირდაპირ ეთერში. დილის 7 საათიდან ღამის 12-მდე. შემეცნებითი და გასართობი რუბრიკები, მუსიკა, ახალი თემატური გადაცემები, კვლავ თქვენთვის ყველაზე ცნობილ ადამიანებთან ერთად და რა თქმა უნდა, ვარსკვლავური 17-17. ყოველ სამუშაო დღეს, კვლავ 17 საათსა და 17 წუთზე. გვისმინეთ და გვიყურეთ. რეიტინგების უცვლელი ლიდერი არ ღალატობს ტრადიციებს. 16 სექტემბრიდან ახალი სეზონი რადიო იმედზე. სამუშაო დღის დასასრულს რადიო იმედზე საღამოს არხი იწყება. საინტერესო ადამიანები, გულწრფელი ისტორიები, თამამი საუბრები ცხოვრებაზე, წარსულზე, მომავალზე, ხელოვნებაზე, განათლებაზე, კულტურაზე, ტაბუდადებულ თემებზე და არა მარტო. ლიტერატურული აუდიო პაემანი ხმოვან წიგნებთან და რა თქმა უნდა, მრავალფეროვანი გემოვნებიანი მუსიკა. 19 საათიდან ღამის 12 საათამდე. ადამიანები, ისტორია, მუსიკა. ეს არის საღამოს არხი, რადიო იმედზე. ხელოვანთა უხილავი მხარეები. ის, რაც არ იცით მათ შესახებ და რისი გაგებაც გინდათ. ყველაფერი თეატრის, კინოს და მსახიობების შესახებ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე. ნიკოლოზ სულუგიძე. რადიო იმედზე. რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. მხედველობა უპირველეს ყოვლისა. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, კიდევ ერთხელ ვაგრძელებთ ჩვენ საუბარს და მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე ძალიან მნიშვნელოვან სიახლეებს გვთავაზობს. ბოლო პერიოდია, იქ არაერთი ფესტივალს ჩაეყარა საფუძველი და სხვადასხვა პროფესიონალები დაემატა იმ პროფესიონალებს, რომლებიც იქ მუშაობდნენ და მართლა განსაკუთრებული ცენტრის სტატუსს იძენს, იღდგენს უпростоრად, რომელიც ათწლეულების განმავლობაში ყოველთვის ჰქონდა უბრალოდ მაშინ პიონერთა სასახლით მოიხსენიებდით და მე მინდა ახლა ჩემს სტუმრებთან ერთად, მიშა ჯავახიშვილთან და აჩიკო გიორგობიანთან ერთად გავისაუბრო მუსიკალურ მიმართულებაზე. მიშა მდინარაძე არაერთხელ ყოლია და მირიან ხუხუნაიშვილიც, რომლებმაც მართლა მნიშვნელოვანი ორკესტრი შექმნეს და უკვე პირველი ნაბიჯები გადადგეს და პირველი კონცერტიც აჩვენეს ძალიან დიდი წარმატებით და მე როგორც ვიცი ახლა კაპელა და სხვადასხვა სიახლეები ემატება და მოდი აჩიკო რო გითხრათ, რომ აი რა თავაზობთ თქვენ ბავშვებს და მარტო ბავშვებს თუ ახალგაზრდებს და რა მოცემულობა არის მუსიკალურ მიმართულებით. გამარჯობათ პირველ რიგში. ვაღოთ რომ დაინტერესდით, მე ჩემ პროფილზე ვისაუბრებ, მიშო თავის პროფილზე. სწორედ რომ არ არის ახალგაზრდებს თავაზობ და არა ბავშვებს. 15-დან 30 წლამდე იქნება მუსიკალური კომპოზიციის სახელოსნო და არა სტუდია, იმიტომ რომ ეს ამ ადგილას სადაც ისინი მოვლენ შეისწავლიან ხელობის პრინციპებს, აი ზუსტად იმ ხელობის პრინციპებს, რაც აუცილებელი არის მე რომ მკითხო კომპოზიტორისათვის და გავთამამდები და ვიტყვი რომ ეს ცოტა პრობლემაა მაგ საქმეში და ნაკლებად. კი არის ხა ის სასწავლებლები, კონსერვატორიები, ასე შემდეგ, მაგრამ ეს იქნება კომპაქტურად. და ყველაზე მთავარი რა არის, რომ იქნება ორმოდულიანი ჯგუფი, კურსი, ეს არის აკადემიური მუსიკის წერის პრინციპები და ასევე პოპულარული კომპოზიცია, ეგრეთ წოდებული songwriting-ი. და აი იმაზეა დამოკიდებული თვითონ მსურველზე, რომელს აერჩევს და სწორედ აი აქ დაეუფლებიან იმ ძირითად პრინციპებს, რაც შემიძლია თავისუფლად თქვა არის გავრცელებული მთელ მსოფლიოში და ერთგვარი პროგრამებიც ეხლა რო ადგენდით სილაბუსს, დავეხტენით რამოდენიმე ესეთ
წამყვან სასწავლებელს, მუსიკალურ სასწავლებელს და სწორედ იქიდან არის აღებული პროგრამა და ეს დღეს სამწუხაროდ ისეა, რომ არა გვაქვს ახლა დროის ფუფუნება, რომ 5 წელი, 6 წელი ან 7 წელი როგორც ბავშვობაში ხდებოდა, რომ უთმობდი რაღაც მუსიკაზე სიარულს, ასე რომ ვთქვა და აქ იქნება ეს კომპლექსურად ერთ წელში ისწავლი იმ ძირითად რაღაცებს, რაც შემდგომ უკვე შენ იქნები თავისუფალი და გამოიყენებ ისე როგორც შენ სჭირდება და შენ არის ბოდიში აჩქო არის რამე აუცილებელი რომ მაგალითად იგივე ახალგაზრდას რაღაცა განათლება კონდეს მუსიკალური ელემენტალურს, აი ძალიან ელემენტალურს ვითხოვთ, რომ ნოტების ცნობა, რომ სიტყვაზე რომელ ხაზზე რა იწერება, რა ნოტი არა, არანაირი და ნუ რომელიმე ინსტრუმენტს ჰარმონიულ ინსტრუმენტთან კონდეს შეხება ის გიტარა ან ფორტეპიანო, შეხება მარტო და დანარჩენი ხო იქ შეიძლება ითქვას, ნუ საბოლოოდ ეს კონცერტი დაგვირგვინდება მათივე პროდუქციით და არ არის გამორიცხული, რომ ორკესტრთანაც იყოს ბმა. ორკესტრთან ექნება ბმა იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სწავლის პროცესში მათ შეეძლებათ რეპეტიციებზე დასწრება, პარტიტურით მოსმენა და ნახონ დირიჟორი როგორ მუშაობს და მთელი ეს სპეციფიკას გაეცნონ. და ასევე არ არის გამორიცხული, რომ მათ პროდუქციაში ჩაერთმენ იგივე ის ინსტრუმენტალისტები, ვინც არიან დაკავებული დღეს იმ ახალგაზრდულ ორკესტრში, ასე რომ ჩვენი მიშო კაპელა ხო იქნება კაპელა წარმოდგენილი, სადაც საბედნიეროდ ნელ-ნელა მუსიკალური მიმართულება, გნებავთ კლასიკა, გნებავთ ფოლკლორი ძალიან პოპულარული ხდება ახალგაზრდებში და ერთ პერიოდში თუ წვეთა იყო, მე რაღაცა მნიშვნელოვნად წამოიწია ეს ამბავი მშობლებშიც და მე უკვე ბავშვებშიც. თქვენ რას თავაზობთ? თქვენც ახალგაზრდებზე გათვლილი ალბათ თუ ბავშვებიც არიან, თუ როგორ იქნება? მე მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის სახელი და მადლობა ყურადღებისთვის, მივესალმები თქვენს მსმენელს. და მინდა გითხრათ, რომ საქართველოში საგუნდო ხელოვნება კარგად ვიცით როგორი განვითარებულია, რამხელა ყურადღება ეთმობა გუნდს და ეს კულტურა არ დაწყებულა ცოტა ხნის წინ, ეს მოდის საუკუნეებია უკვე. გუნდის სპეციფიკა ამ შემთხვევაში, როგორც ქართული ხალხური სიმღერის კუთხით, ასევე აკადემიური საგუნდო ხელოვნების კუთხით და განსაკუთრებით ბოლო წლებში მე მინდა აღვნიშნო ერთი რამ, აღდგა საგუნდო საზოგადოება, რომელიც ძალიან დიდ საქმის ემსახურება და აკეთებს. ეს არის ის, რომ საქართველოში საგუნდო ხელოვნება კიდევ უფრო პოპულარული უნდა გახდეს და ამაში უნდა ჩაებას მხოლოდ ახალგაზრდები არა, ბავშვები. იმიტომ რომ საწყისი ეტაპი მუსიკალური აზროვნების ჩამოყალიბებისა და გუნდში აზროვნებისა მეც და აჩიკოც ბავშვობიდან ვართ გაზრდილები ანსამბლ ბიჭებში და ეს გუნდური პრინციპი, გუნდური მუსიკალური აზროვნება, გუნდში მღერა არის ჩვენთვის ძალიან ახლო ამ შემთხვევაში. ჩვენ გადავწყვიტეთ სასახლესთან ერთად, რომ ეს ყველაფერი იყოს 5 წლიდან 26 წლამდე, სადაც ბავშვები პირველ ნაბიჯებს გადადგამენ და დაიწყებენ სწავლას საგუნდო ხელოვნების. ისინი იქნებიან ჩაბმულები არა მარტო მაგალითად სოქს გონია რომ აი ხალხური სიმღერა მე მესმის დაკავშირებული ვარ ქართულ ხალხურ სიმღერასთან დიდწილად ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს ასე არ იქნება. უნდა ითქვას, რომ სასახლე დახუნძლული არის ბევრი მიმართულებებით, მათ შორის ქართული ხალხური სიმღერის მიმართულებით. თემურ ქევხიშვილი თემურ ქევხიშვილი, დიახ და აი ეს კაპელას დაარსება არის მართლაც ისეთი საინტერესო, ძალიან ჩვენთვისაც გამოწვევა სასახლისთვისაც და დარწმუნებული ვარ, რომ იქ მოსული 5 წლის ბავშვი, რომელმაც არ იცის უბრალოდ რა სად მოდის, რა უნდა გააკეთოს, მოხდება მართლაც ძალიან საინტერესო გარემოში, სადაც ის დაეუფლება როგორც ქართულ აკადემიურ მუსიკას, საგუნდო მუსიკას, ასევე ევროპულ საგუნდო მსოფლიო მუსიკას ამ შემთხვევაში და ჩვენ მივიღებთ ძალიან საინტერესო შედეგს ამით. მე დარწმუნებული ვარ, რომ
ორკესტრთან ერთად ეს ცალკე არ არის ამ შემთხვევაში, ამიტომ არის ეს კლასიკური მუსიკის ახალგაზრდული ცენტრი, სადაც გაერთიანებული იქნება ორკესტრთან ერთად კაპელა და ჩვენ რა ვიცი, ვფიქრობ, რომ მართლაც საინტერესო შედეგი უნდა მივიღოთ, უნდა გავაერთიანოთ ბავშვები და ბევრი მსურველი იქნება, მით უმეტეს რომ თბილისში მრავალი გუნდი არსებობს. და მიხარია ისიც, რომ ქართული ხალხური სიმღერის შემსრულებელ გუნდებში არიან ადამიანები, რომლებიც ინტერესდებიან აკადემიური მუსიკით. და მე უკვე რამდენიმესთან მქონდა ესეთი საუბარი, უნდათ მშობლებს, უნდათ მოყვანა, მარტო ხალხური სიმღერით არ უნდათ, რომ თავის შვილი გაიზარდოთ, უნდათ რომ აი კომპლექსურად, როგორც ჩვენ ვიზრდებოდით ამ შემთხვევაში, აი ესე გაიზარდოს მომავალი თაობა. მე ვფიქრობ, ეს ცენტრი თავის საქმეს გააკეთებს, იმედი მაქვს ამ ყველაფრის და დიდი მადლობა უნდა გადავუხადოთ, რა თქმა უნდა, სასახლეს იმისთვის, რომ ასეთი რაღაც დიდი დაინტერესება შექმნა. ყველას რაღაცა მეც თვითონ გავიზარდე სასახლეში თეატრალური მიმართულებით, ეხა ხელმძღვანელობ თეატრალურ მიმართულებას და მართლა მგონია, რომ ძალიან დიდი საფუძველი და დიდი ბაზა შექმნა თიკამ, რომ აი რაღაცა ახალგაზრდებს მოუყაროს თავი და რაღაცა გადახალისება ყოველთვის ყველაფერს სჭირდება კარგი გაგებით და თიკამ ამას ძალიან მნიშვნელოვნად და შესაძლებისდაგვარად უმტკივნეულოდ ახერხებს. თუ აი ხა მაგალითად თქვენ ახსენეთ, რომ მე რაღაც შეიძლება ორკესტრთან ერთად იყოს წარდგენა, აი თუ იგეგმება უკვე შემდგომში რაღაცა რამე კონკრეტული პროექტები, რომელიც უკვე უფრო მეტ წარმოჩენის შესაძლებლობას მისცემს. ზუსტად რამოდენიმე დღის წინ ვილაპარაკეთ მე და მიშა მდინარაძემ და ეს კაპელის და ორკესტრის რაღაც ერთობლივი პირველი კონცერტი გვინდა მივცეთ და პროგრამაზე ვჭობდით რა შეიძლებოდა ყოფილიყო და აი რაღაც ჩამოყალიბების პროცესში ვართ რა ჯერ ფაქტიურად ვიღება ეხლა იწყება და იქიდან გამომდინარე თუ რა რაოდენობის ბავშვი იქნება და მოზარდი იქნება კაპელაში იქიდან გამომდინარე უკვე გადავწყვიტავთ როდის როგორ ანაირად რა ფორმით და სად შედგება ამ მასალა იმდენი გვაქვს სხვათა შორის არ დიდი კომპოზიტორები რომელსაც პოპულარიზაცია აკლეთ იგივე კეჭახმაძე გაბუნია ნასიძე რომელსაც სრულდება ხაზი სამწუხაროდ რაღაცა 90 წელს როგორც საბჭოთა კავშირი დაიშალა ისე მიიშალა ეს სფეროც ხო ან რაღაც მომენტია როცა იკეტება ეს სივრცე და არ გადის ამ შემთხვევაში ვიცით რაღაც მე მაგალითად მარტო კეჭახმაძე ხო ვიცით რაღაც რამდენიმე ისეთი მნიშვნელოვანი ნაწარმოები რომელიც ბატონსოსოს არა და უამრავი ქონდა მისი მოსწავლე კონსერვატორიაში და ნუ არ ვიცი საოცრება იყო მართლა ამ ადამიანთან ურთიერთობა და მისი მუსიკის მოსმენა, გარჩევა, მასთან საუბარი ამ თემებთან დაკავშირებით, მის მუსიკაზე როცა მას არ უყვარდა და ყოველთვის გვიგრძალავდა ბოლო პერიოდში მისი მუსიკის შესრულება. ხო თვითონ აკრძალა. უამრავი მასალა მართლა როგორც ქართული, ისე ევროპული, მაგალითად მე არ დამავიწყდება, ვიყავი კემბრიჯში, სადაც მოვისმინე ბიჭუნათა გუნდი. რომელიც ლიტურგიაზე გალობდა და სულ მინდოდა ამის შემდეგ აი მიშასაც ვეუბნებოდი მდინარაძესაც მირიან ხუხუნარიშვილსაც რომ აი ნეტა კონდეს ასეთი დონის გუნდი მე მინდა ვთქვა რომ თბილისში იმდენი გუნდია მართლა აი ხშირად მაგალითად მერიის ორგანიზებულ და დათვალიერებაში თბილისის მასშტაბით ამდენჯერმე ჟიურიშიც ვიყავი შერჩევაში ამ შემთხვევაში და ვაკვირდებოდით როგორ ვითარდებოდა ქართული საგუნდო ხელოვნება ამ შემთხვევაში. სკოლებში ბევრი გუნდია. მართალია ხშირ შემთხვევაში რეპერტუარის მხრივ იყო პრობლემები. მე ვფიქრობ, რომ ეს მაინც ალბათ იმის ბრალია, რომ პედაგოგებს ნაკლებად მიუწვდებათ ხელი, არ ვიცი. შეიძლება არის რაღაც პრობლემები. რაღაც მომენტში ერთფეროვან რეპერტუარს სხვა შორის ქართული ხალხური სიმღერის ანსამბლებშიც ხშირ შემთხვევაში ვაწყდებით ხოლმე რომ რაღაცნაირად რეპერტუარის არის ერთი და იგივე. ანუ რასაც მღერის ანსამბლი მართვე, რასაც მღერო და იმას მღერიან სხვა ანსამბლები. უფრო
რაღაცნაირად და მასალა მასალა უამრავია, რა თქმა უნდა, იმისთვისაც რომ აი ბავშვებმა იმღერონ, მე არ ვლაპარაკობ რომ ანსამბლ რუსთავის ბასიანის ან შავნაკადას ან სახელმწიფო ანსამბლის რეპერტუარი უნდა იმღეროს ამ შემთხვევაში ვაშთა ფოლკლორულმა ანსამბლმა ან გუნდმა, მაგრამ სწორი დალაგება ამ რეპერტუარის ბევრი მაგალითის გამოყენებით, რა თქმა უნდა, არის შესაძლებელი და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ჩვენთვისაც დიდი გამოწვევა, რაღაც ექსპერიმენტებიც, რა თქმა უნდა, შეიძლება, იმიტომ რომ ყველანი ის ადამიანები, ვინც არიან შეკრებილები სასახლეში, არიან შემოქმედები. მიშა თავის მუსიკას წერს. მირიანი თან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ეროვნული მუსიკალური განათლება გვაქვს ყველას მიღებული. ანუ არ არის ისე რომ ჩვენ არ ვიცოდეთ ქართული ხალხური შემოქმედება, საიდანაც ქართული მუსიკა შემდეგ იბადებოდა, საგუნდო მუსიკა იქნებოდა, ხო? ამიტომ ვფიქრობ, ბალანჩილაძეები და ფილიმ უნქორიძეები და ვინც დაიწყო საერთოდ ეს სულხანიშვილი და რა ვიცი, კარველაშვილები და მოკლედ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ეტაპზე ვართ ახლა, უნდა მივიღოთ ბავშვები, მოზარდები და მივიღებთ სახეს, შევხედავთ, ნახავთ რა იქნება, რამდენად ყოველთვის ესეთი მომენტია, რომ კაპელა მარტო 10 კაცს არ გულისხმობს და 12-ს და 15-ს, ამიტომ აუცილებელია აქტიურობა, რა თქმა უნდა. ჩვენ ველოდებით და მინდა რომ თბილისის მერიას გადავუხადოთ დიდი მადლობა, იმიტომ რომ ის ჩაბმული არის ფაქტიურად ორკესტრის დაარსება თბილისის მერიის გადაწყვეტილებით. მოხდა მერის კახი კალაძის ასევე სოფო ხუნწარიას თანადგომით და რა ვიცი ჩვენ მზად ვართ ველოდებით ბავშვებს მოზარდებს როგორც კაპელაში ასევე როდიდან შეუძლიათ რომ მოვიდნენ ბავშვები რეგისტრაცია უკვე დაწყებულია ფაქტიურად არის მული მათ ჩვენ საიტზე მითითებული და სწავლას ვიწყებთ თქვენ საიტზე ეროვნული სასახლის მოსავალ ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის საიტზე კი ბატონო Facebook გვერდზეც არის ეს ყველაფერი და ასე რომ თავარია მოგინდეთ და მოგნებას რა უნდა რუსთაველზე იქ ველოდებით აკადემიური მუსიკის ახალგაზრდულ ცენტრში მე წარმატებებს გისურვებ მიხარია რომ თქვენნაირ პროფესიონალები უდგებიან ამ საქმეს და მართლაც სადაც არის პროფესიონალები იქ ყოველთვის შედეგი განსაკუთრებულია და მე პირადად ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე კეთდება. წარმატებებს გისურვებთ და შემდგომი ღონისძიებები და კონცერტებით უკვე თქვენ მოსწავლეებთან და სახელოსნოში აღზრდილ თქვენზე უფროსებთან ან თქვენთან ერთად გელოდებით შემდეგ გადაცემაში. მე მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით. კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის. ვინც გიყვართ, ვისაც სცენაზე თუ ეკრანზე ხედავთ და ვისთან შეხვედრაზე